მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უშიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ მოხის კომისიის გადაწყვეტილების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან სამცხე-ჯავახეთის მუფთი მამუკავა შახმაძე და ასევე ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის დამფუძნებელი ბექა მინდიაშვილი. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. როგორც ვიცით, მოხის კომისიამ გადაწყვეტილება მიიღო, რომლის თანახმადაც სადავო შენობის წარმომავლობას კომისია აღარ შეისწავლის. სადავო კომისია არც მართლმადიდებელ და არც მუსლიმთემს არ გადაეცემა, თუმცა კომისია სწორედ ამ მიზნით შეიქმნა და სახელმწიფოს თავაზობს მუსლიმთემს ორ ვერსიას, ერთი რომ გამოისყიდონ შენობა, რომელშიც აქამდე ლოცულობდა მუსლიმთემი მოხეში და მეორე ვერსია, რომელსაც სახელმწიფო მუსლიმთემს თავაზობს, არის ის, რომ შეისყიდიან მოხეში ტერიტორიას, მიწას, რომელსაც სახელმწიფო ააშენებს მეჩეთს მათთვის. თითქმის გასაგებია კომისიის გადაწყვეტილება, თუმცა როგორც კი ეს გადაწყვეტილება გამოქვეყნდა მედია საშუალებებში, მაშინვე მოჰყვა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა, მაგალითად სრულიად მუსლიმთა სამართველოს მოადგილემ, ხელმძღვანელის მოადგილემ ადამ შანთაძემ განაცხადა, რომ სადაბო ნაგებობასთან დაკავშირებით კომისიას არავითარი გადაწყვეტილება არ მიუღია და ასევე სოციალურ ქსელში მოჰყვა იგივე მუსლიმთემის მხრიდან აზრთა სხვადასხვაობა. ამ გადაწყვეტილებას თქვენით მინდა დავიწყო, ბატონო, მოკა რა გადაწყვიტა კომისია? მოგესალმებით და მივესალმები ჩვენს მსმენელს, მივესალმები ბატონ ბექა მინდიაშვილს. ჩემთვის სასიამოვნოა, რომ ბატონი ბექაც აქ იმყოფება და ძალიან მიხარია. აქედან გამომდინარე, რაც შეეხება გადაწყვეტილებას, აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ადამ შანთაძეს, იმიტომ რომ კომისიის ხდომა ჯერ კიდევ არ არის დასრულებული და არანაირი გადაწყვეტილება არ არის გამოტანილი. აქედან გამომდინარე, ეს ინფორმაცია არის აჟიტირებული და მე დავარქვამდი უფრო ამ ხელოვნურად სიტყვა გადაწყვეტა, აი ამას დავარქვამდი, რომ აბსოლუტურად არაფერი არ არის გადაწყვეტილი ფაქტიურად, მხოლოდ ამ მხოლოდ სახელმწიფო სააგენტო შემოვიდა შემოთავაზებით. ორი შემოთავაზება, ერთი არსებული ძველი ყოფილი მეჩეთის გამოსყიდვა და ისევ ამოქმედება, მუსლიმთა სამართლის გადაცემა, რაც სადავო დღესდღეობით ადამიანების პირადში, რაც შეეხება სადავო ნაგებობაში და ქრივობოლის შენობაში, ეს მუსლიმთემი უკან აღარ შევა. ეს და მეორე ის, რომ ალტერნატივად აშენდება სხვა მეჩეთი, სადაც მუსლიმთემი ისურვებს მოხეში. ვიდრე გააგრძელებდეთ, თუ შეიძლება და აი ამ შეთავაზებულ ვერსიაზე ვისაუბრებდეთ, რაც შეეხება კონკრეტულად სადავო შენობას, ნიკოლოზ ანთაძე, რომელიც არის კულტურული მემკვიდრეობის ექსპერტი სააგენტოს ხელმძღვანელი, აცხადებს კატეგორიულად, რომ შენობის დანიშნულება რელიგიური არ იქნება და მისი რომელიმე კონფესიისთვის გადაცემის საკითხი მომავალში დღის წესრიგში არ დადგება. ამის შესახებ განაცხადა ნიკოლოზ ანთაძე მაშინვე, როგორც კი დასრულდა შეხვედრა და ეს არ განუცხადებს მხოლოდ სამხრეთის კარიბჭესთვის, ეს განაცხადა ყველა იქ მყოფი მედია საშუალებებისთვის და ეს შემდგომ სხვა მედია საშუალებებთანაც დაადასტურა. გარდა ამისა, როდესაც გადაწყვეტილება წაიკითხა ხელმძღვანელმა, კომისიის ხელმძღვანელმა და რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელმა ზაზავა შეხმაძე, მან თქვა, რომ კომისიის დაცულობაზე იქნება შემდგომში საუბარი და შესაძლოა კომისიის, უკაცრავად კომისიის, არა შენობის დაცულობაზე იქნება საუბარი და რომ მომავალში გაგრძელდება მუშაობა ამ შენობის კულტურული ღირებულების ბულების დადგენის თვალსაზრისით და არა იმ მიმართულებით, თუ ეს შენობა თვითონ როგორც ნაგებობა არის ქრისტიანული თუ მუსლიმური. რას ნიშნავს ეს, ბატონო, ამ კეთნებ გაგვარკვიე? ზუსტად მრევლის აღშფოთება ამ განცხადებამ გამოიწვია. აბსოლუტურად ანთაძემ რაც გააკეთა, პასუხისგებელი იქნება მაქსიმალურად იმ განცხადების, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არასოდეს და ვერასოდეს ვერავინმე გახდება პასუხისგებელი, რომ ეს არ იქნება რელიგიური. ეს შენობა ისედაც რელიგიურია, ჩანს და ამას ვერავინ ვერ უარყოფს. აქედან გამომდინარე, ანთაძემ რა განცხადებაც გააკეთა, შემდეგ ხდომაზე იქნება იმის განცხადებელი, ასე ვთქვათ, მოეთხოვება იმის პასუხი, თუ რის საფუძველზე გააკეთა ამის განცხადება, რომ ჩვენ არანაირი გადაწყვეტილება და შეთანხმება არ მიგვიღწევია, უბრალოდ დაცულობისა და მეთვალყურების ქვეშ ყოფნასთან იყო საუბარი, ამას ვადასტურებ, მაგრამ არ გადაწყვეტილა და არც არავის მიუნდია ეს შენობა ჯერჯერობით
ზეგთა დაცვის სამინისტროზე. კი, ბედნიერ ჯერჯერობით ამ ეს გადაწყვეტილება რომ სისრულეში არ მოსულა ამაზე არავინ დაობს, მაგრამ მოდით დავანებოთ ანთაძის განცხადებას თავი. დაახლოებით იგივე განაცხადა საზავაშახმაძემაც ხელმძღვანელმა, როდესაც მას უკვე ის გადაწყვეტილება ეკავა ხელში და კითხულობდა მედიის წარმომადგენლებთან, რომელზეც შეთანხმდით ყველა ამ კომისიას და იქ აცხადებს ვაშახმაძე ამ შემთხვევაში კომისიის ხელმძღვანელი, რომ ამ შენობის შესახებ კვლევა აღარ გაგრძელდება ისე არ ამბობს, მაგრამ ისე ამბობს, რომ შენობას შეისწავლია როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს. როგორც თუ შენობას ექნება კულტურული ძეგლის სტატუსი, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი კანონმდებლობით ის რომელიმე კონკრეტული კონფესიის საკუთრება აღარ შეიძლება გახდეს. ეს არ ნიშნავს ერთი და იგივეს, ბატონო მამუკა, ანუ ზაზა ვაშაყმაძის განცხადება და ნიკოლოზ ანთაძის განცხადება არ არის ერთი და იგივე. მოგეხსენებათ ასეთი ერთგვარი განცხადებები კიდევ უფრო და უფრო გამწვავებს სიტუაციას და აქედან გამომდინარე არ არის გადაწყვეტილება გამოტანილი, შეიძლება ეს თქვეს, შეიძლება ითქვა რომ ჩვენ დროებით მეთვალყურების ქვეშ გადავცემთ ზეგთა დაცვის სამინისტროს და დაათვალიერებს და მას მიეცემა ძეგლის სტატუსი და ამის ირგვლივ იყო საუბარი, მაგრამ გადაწყვეტილება არ ყოფილა. აქედან გამომდინარე თუ მრევლი იმას დაეთანხმება რომ მიენიჭოს მას ძეგლის სტატუსი და იმის შემდეგ ვიმსჯელებთ პირველ და გამოსვლას. კი ბატონო, ვიდრე აი ვისაუბრებდით ზოგადად კომისიის გადაწყვეტილების შეფასებაზე და იმაზე თუ რა შეიძლება გადაწყვეტოს მრევლმა, ბატონო ბეკა თქვენ მინდა გკითხოთ. თქვენ როგორ აფასებთ კომისიის ამ გადაწყვეტილებას, ან თქვენ როგორ წაიკითხეთ? თქვენ როგორ გაიგეთ? ეს ნუ შეიძლება იყოს როგორც სადავო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თავად კომისიის წევრები დაობენ თუ რას მოაწერეს ხელი როგორც ჩანს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენ ერთად ვიმყოფები. მივესალმები ბატონ მამუკას. უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას ის, რომ არც კომისია და არც რელიგიის საკითხთა სააგენტო არ არის ამ საკითხის, ამ სადავო ნაგებობების, ასე ვთქვათ, ზოგადად დაბრუნებაზე პასუხისგებელი არც სტრუქტურები და არც უფლებამოსილი, ასე ვთქვათ, პირები. სააგენტოს მოვალეობაში შედის მხოლოდ წინადადებებით წარსდგეს და რეკომენდაციები გაუწიოს სახელმწიფოს, კონკრეტულად სახელმწიფო უწყებებს, მთავრობას ამა თუ იმ საკითხის გადაწყვეტასთან დაკავშირებით. მათ შორის ერთი ასეთი, ასე ვთქვათ, სფერო სააგენტოს უფლებამოსილების სივრცეში არის შენობა ნაგებობების გადაცემა ან ნებართვის მიცემა ან დაბრუნება ამა თუ იმ ნაგებობისა, ამა თუ იმ რელიგიური გაერთიანებისათვის. მაგრამ თავად სააგენტო ასეთ საკითხებს არ წყვეტს. მით უმეტეს არ წყვეტს ამას კომისია. აქ ლაპარაკი ალბათ უფრო იმაზე, რომ კომისიის მეშვეობით სააგენტოს და სახელმწიფოს სურს თავად მუსლიმ თემზე მოახდინოს, მუსლიმთა რელიგიურ გაერთიანებაზე მოახდინოს გავლენა, რათა თავად მუსლიმებმა თქვან უარი ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის დამოკიდებულება, რომელსაც იჩენს სააგენტოს საქმიანობისადმი რამდენიმე რელიგიური გაერთიანება, რომლებიც აქტიურად თანამშრომლობენ სააგენტოსთან, ან შეიძლება პირიქით ითქვას, რომლებთანაც აქტიურად თანამშრომლობს სააგენტო და ცდილობს მათ გაკონტროლებას, პირდაპირ შეიძლება ასე ითქვას, და განსაკუთრებით ეს ეხება მუსლიმთა სამართველოს, რომელიც თავის დროზე დაფუძნდა სახელმწიფოს მონაწილეობით და ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურები მონაწილეობდნენ სასულიერო პირების შერჩევაში, დანიშნვაში, მოხსნაში. მაგალითად, ეხლა მიმდინარეობს დავა სახელმწიფოსთან შეიხ ვაგი ფახმეროვისა, რომელიც აცხადებს, რომ პირდაპირ სუსში დაიბარეს ის და იქ დააწერინეს განცხადება ზეწოლის ქვეშ ამ თანამდებობიდან გადადგომასთან დაკავშირებით. ჩვენ დღემდე ვერ გავიგეთ რეალური მიზეზი, რატომ გადადგა მუფთი ჯემალ პაკსაძე, ასევე დღემდე არ გვესმის იმის მიზეზი, თუ რატომ მიჩენს მუსლიმთა სამმართველო ასეთ მაამებლურ დამოკიდებულებას სახელმწიფოსადმი და კონკრეტულად სააგენტოსადმი, როდესაც ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით მკაფიოდ ჩანს, თუ რა პრობლემების წინაშე დგას ან სახელმწიფოს მოქმედობის გამო, ხელისუფლების მოქმედობის გამო, ან სწორედ მოქმედების გამო მუსლიმი თემი, იქნება ეს ჭელას მინარეთის შემთხვევა, იქნება ეს მოხეს ჯერ დემონტაჟის გადაწყვეტილება და მოხეს ამ
ისტორიული მეჩეთის გადაცემის გადაწყვეტილება ბიბლიოთეკისთვის, რომ ბიბლიოთეკა გაკეთებული იყო უფრო სწორედ თავის დროზე, იქნება ეს სამთა წყაროს, წინ წყაროს და ნიგზიანის შემთხვევები. ამის მიუხედავად, აი ამ პრობლემების მიუხედავად, ფაქტობრივად სამართველოს მხრიდან მისი ხელმძღვანელობის ჩვენ არ გვესმის პრობლემებზე საუბარი და გვესმის საპირისპირო ქება და დიდება გამუდმებული. კი ბატონო, თქვენ საუბრობთ, რომ რელიგიის სახელმწიფო სააგენტო გარკვეულწილად ცდილობს, რომ გარკვეულწილად ზეწოლის ქვეშ ყავდეს და თავისი გავლენის ქვეშ ყავდეს სამეფო სამართველო. თუმცა სამეფო სამართველოს წარმომადგენლებიც იყვნენ კომისიაში წარმომადგენლები და ქრისტიანები ხშირად აპელირებენ იმაზე, როცა კომისია და სწორედ ეს არის მიზანი. მათი წარმომადგენელი მუსლიმების წარმომადგენელი უფრო მეტია, მუსლიმთა წარმომადგენლობის, მუსლიმთა წარმომადგენლობის, ასე ვთქვათ, ხმა არ არის მხოლოდ მუსლიმთა ხმა არ არის მხოლოდ სამეფო სამართველო. სრულების განსხვავებულ პოზიციას იკავებს მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ორგანიზაცია ქართულ მუსლიმთა კავშირი და სხვა მუსლიმური ორგანიზაციები და ასევე ის არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტი, რომლებიც მიზანმიმართულად მუშაობენ რელიგიის თავისუფლების დაცვის საკითხებზე და ამ თვალსაზრისით საკრიტიკულ კონტექსტს ქმნიან ხელისუფლების მოქმედების მიმართ. ხომ? ამიტომ ჩემთვის სარწმუნო არის სწორედ იმ ორგანიზაციების, იმ მუსლიმური ორგანიზაციების პოზიციები ადეკვატურია მუსლიმთემის რეალური მოთხოვნილებების, რომლებიც ამ შემთხვევაში რაღაც გარიგებულები არ არიან, ალბათ როგორც სამუფთო სამართველო არის, ასე ვთქვათ, შესული რაღაც გარიგებაში სახელმწიფოსთან და ასევე იმ ორგანიზაციების პოზიციები, რომლებიც ადამიანის უფლებების პოზიციებიდან მუშაობენ ამ საკითხებზე. ახლა რაც შეიძლება კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილებაც ბატონმა მამაკაცმა აღნიშნა, არის ფარატინა ქახალდე რეალურად, მას არ შეუძლია რაიმეს გადაწყვეტა ამ ეტაპზე. მანამდე სანამ მუსლიმი თემი მოითხოვს ამ შენობების დაბრუნებას, ვერც სააგენტო, ვერც სახელმწიფო, ვერც ძეგლთა დაცვა და ვერც კომისია ვერ გადაწყვეტს ამ საკითხს. კი ბატონო, ეს არის აბსოლუტურად დამოკიდებული იმაზე, გააგრძელებს თუ არა მუსლიმი თემი, გააგრძელებს თუ არა საქართველოს მუსლიმი მოსახლეობა ამ საკითხის დააყენებს თუ არა ამ საკითხს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სისტემაში. კი ბატონო, მუსლიმი თემის გადაწყვეტილებაზე და პოზიციებზე დავიწყებდით საუბარს. ის, რასაც ბატონი ბექა შეეხო მის საუბარში, არ არის ერთადერთი ადამიანის მოსაზრება და პოზიცია. ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი თამთა მიქელაძეც ამ კონტექსტში ეხმიანება ამ თემას, მოხის კომისიის გადაწყვეტილებას და ის აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ სამეფო სამართველოსა და რეალურად მუსლიმ თემს შორის არის გარკვეული დაპირისპირება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეთანხმებით ამ მოსაზრებას, რასაც ფაქტობრივად ბატონი ბექაც აჟღერებს და თავთაც ამაზე აკეთებს აქცენტს? არის რეალურად ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთი დასტური იმის, რომ მუსლიმთა და სამართლოს შორის არ არსებობს გარკვეული შეჯერებული პოზიცია? მოდი კიდევ სიტყვის ირგვლივ გავუჩერდები, რომ ეს გადაწყვეტილებას დავარქმევთ, არ არის ჯერ გადაწყვეტილი, ეს აქ ხაზგასმით მინდა აღნიშნო. და რაც შეეხება მუსლიმთა და სამართლოს დაპირისპირებას, გასულ წლებში სამმართველოსთან, როდესაც თანამშრომლობდი, მე მაშინ იმამი ვიყავი, იყო გარკვეული უთანხმოებები, მაგრამ ერთმანეთ დღესდღეობით ყველაფერი ნელ-ნელა ყველამ გაითავისა. მაშინ ადამიანი შეუგნებელი უნდა იყო, რომ ყოველდღე ადამიანი ორგანიზაცია იქნება თუ ვინმე, ყოველდღე ასე ვთქვათ, გაკეთებულ საქმეში რაიმე წუნს გიდებს, ან ვერაკეთებ, ან ვერახერხებ ურთიერთობას, იქიდან გამომდინარე მუსლიმთა სამმართველო აქტიურად არის ჩართული და ამ ყველაფრის გამოსასწორებლად შრომობს ეს ხალხი ნამდვილად დღეისდღეობით. არანაირი დაპირისპირება აღარ არის მრევლსა და მე მინდა თქვენ გიკითხოთ, რომ როცა თქვენ გამოგძანდით კომისიის გადაწყვეტილების შემდეგ და პირველი კომენტარი გააკეთეთ პრესასთან, მათ შორის მეც ვიყავი ამ ჟურნალისტებს შორის, თქვენ განაცხადეთ, რომ მუსლიმი თემისგან იქნებოდა გარკვეული ნეგატიური დამოკიდებულება, როცა გააჟღერებდით კომისიის ამ, მოდი რადგან თქვენ სიტყვა გადაწყვეტილება არ მოგწონთ, პოზიცია დავარქვათ. მიუხედავად ამისა, თქვენ როგორც ერთმა წევრმა და როგორც მუსლიმი თემის ხმამ ამ კომისიაში, ამ პოზიციას კომისიის ამ პოზიციას მხარი დაუჭირეთ? რატომ? თუ თქვენ მუსლიმი თემის ხმას წარმოადგენთ, მათ პოზიციას წარმოადგენთ და თან ირწმუნებით, რომ სამეფო სამართლოსთან შეჯერებულია პოზიციები, რომ ეს არ არის დაპირისპირება, რომ ეს არ არის გაუცხოება, მაშინ იქნება აგვიხსნათ, რითი აიხსნება მოკლედ თქვენი კომენტარიც და მოკლედ განსხვავებული აზრი ეს არ ნიშნავს დაპირისპირებას, არ ნიშნავს
ბუნებრივი ამას ასწრებს გულისხმობთ, უბრალოდ კითხვა ჩნდება. მესმის, მაგრამ მე განვაცხადე, მართლაც და ისე მოხდა მე რას თქვი, მე მრევლთან თითქმის დაპირისპირება ზე მივიდა საქმე, მაგრამ მრევლი არის მუსლიმი თემი არის გონიერი და ანუ ყურანისა და სუნნას ასე ვთქვათ მუჰამედ შამაულის წმინდა მუჰამედ შამაულის ჩარჩოებიდან გარეთ გასვლას ანუ არ ცდილობს რაიმე რადიკალიზმს არ მიმართავს ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვნად აღსანიშნავი და თუ მე რაიმე გადაცდომა და ან შეცდომა მექნება მე ვაღიარებ იმას რომ მეც მაქვს გარკვეული შეცდომები მე ვფიქრობ რომ რაც შეეხება ამ სიტუაციის ირგვლივ, მეჩეთის ირგვლივ არსებულ პრობლემის მოსაგვარებლად მე მრევლი მეხმარება და არათუ მეწინააღმდეგეა მეხმარება აღნიშნავ იმას რომ ხელს მიწყობს რომ როგორმე ჩვენი პრობლემა მოგვარდეს ამ მეჩეთის დასკვნა დაიდოს როგორც მეჩეთი და მის შემდეგ იყოს ეს გადაწყვეტილება გამოტანილი. ჯერ ანუ შესწავლილი არ არის ესა და ითხოვს ამის ბედს თუ ამის ბედი როგორ გადაწყვეტილი. კი ბატონო, მრევლის პოზიციასთან დაკავშირებით დაგიბრუნდებით. გარკვეულწილად თქვენი მოსაზრება და შეფასება კომისიის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მოვისმინეთ, მაგრამ უფრო რომ დაგვიკონკრეტოთ, რას ნიშნავს ეს გადაწყვეტილება? რა თქვა დღეს ამით კომისია? როგორც გითხარით, რეალურად ეს არის ფარატინა ქახალდი, იმიტომ რომ კომისია ვერ გადაწყვეტს ვერც ერთი ნაგებობის ბედს, ისე როგორც სააგენტო ვერ გადაწყვეტს ვერც ერთი ნაგებობის. ეს არის ესგვარი ილუზია იმისთვის შექმნილი, ვითომ რაღაცას წყვეტს ეს კომისია, იმისთვის შექმნილი, რომ უბრალოდ ის სიმძაფრე, რომელიც ჰქონდა ამ კონფლიქტს 2 წლის წინ, როდესაც დაიწყო დემონტაჟი მოხეს ნაგებობისა, ისტორიული მეჩეთისა, რაც მოყვა დაპირისპირება პოლიციასა და მოსახლეობას. განელეს ეს დაპირისპირება ამას გულისხმობთ? ამ დაპირისპირების განელება იყო მიზანი და ამ სიმძაფრის ასე ვთქვათ განეიტრალება და მაშინაც სწორედ ეს თქვი რომ ეს კომისია არაფერს არ გადაწყვეტს. საერთოდ ეს კარიბჭესთან განაცხადეთ ამის შესახებ რეფიცილის წინ. ეს არის კომისია შექმნილი იმის რომ არაფერი არ გადაწყვეტოს რეალურად. ისე როგორც იქნება კომისიების 99% იქნება იმის რომ გაიწელოს ესა თუ ის პროცესი დროში და განელდეს აი დაპირისპირების მუხტი. ეს შეიძლება ერთ შეხედვით არ არის ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი მეთოდი პრობლემის გაყინვისა, მაგრამ საბოლოო ჯამში პრობლემას კონფლიქტის გაყინვისა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს პრობლემას ცხადია არ წვეთს, იმიტომ რომ პასუხისგებლიანი ხელისუფლება იმოქმედებდა სრულებით სხვა გზით, იმოქმედებდა კანონის შესაბამისად და დისკრიმინაციის დაუშვებლობის პრინციპიდან გამომდინარე, რაც გულისხმობს იმას, რაც იმისთვის რომ გაყინვისა არ შექმნიდა არანაირ კომისიას, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის ისტორიულად არის დადგენილი რომ სამცხე ჯავახეთში არის რამდენიმე ისტორიული მეჩეთი, რომლებიც ააშენეს თავის დროზე მესხმა მუსლიმებმა და დღეს მუსლიმი თემი, რომელიც ამ ტერიტორიაზე სახლობს, ითხოვს თავისი ისტორიული საკუთრების დაბრუნებას. რა უდგას წინ იმას, ან რა ედგა წინ იმას, რომ აი ამ კომისიას, რომელიც შეიქმნა იმისთვის თავდაპირველად, რომ შეესწავლა წარმომავლობა ამ შენობის, მართლაც შეესწავლა და დაედო გარკვეული დასკვნა და დოკუმენტებით ჩაეტარებინა. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. რა ედგა წინ ამას, ბატონო ბექა? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ წარმომავლობა შესწავლილი და სწორედ იმით არ არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ ერთმნიშვნელოვნად ეს არის მუსლიმური ბატონო, ამას ალბათ გაიგებდა ადგილობრივი ქრისტიანი თემი და ამ გადაწყვეტილებას. ამას ეწინააღმდეგება, რა თქმა უნდა, საპატრიარქო, შესაბამისად 2 წლის წინ, როცა ეს პრობლემა გამწვავდა, საპატრიარქომ პირველად დააყენა საკითხი იმის თაობაზე, რომ ეს არის თითქოს სადავო ნაგებობა, ან რაღაცა დანგრეული ტაძრის ადგილას აშენებული, ან ტაძრის ქვებით აშენებული, მაგრამ რეალობა არის სრულებით საპირისპირო. ერთადერთი, რაც მახსენდება, მართლაც სხვა კონფესიის, ამ შემთხვევაში ისევე მუსლიმების დანგრეული მეჩეთის ქვებით აშენებული არის ზარზმაში სენაკები. ფლატეში დაიწყო რამდენიმე 2007
შვიცელს თუ 8 წელს ისტორიული მეჩეთის ნგრევა, სწორედ იმის გამო, რომ ზარზმის მონასტერში აეშენებინა ცენაკები, ანუ საცხოვრებელის პატარა ოთახები ბერებისთვის. ეს არის რეალობა, სრულებით საპირისპიროა თავსაზრისით. ასეთივე პრობლემის წინაშე დგას სომხური ეკლესია, ასეთივე პრობლემის წინაშე დგას კათოლიკე ეკლესია. ან ბერბედავს, ან არ უნდა სახელმწიფოს და შეესწავლილი აქვს, თუ შეესწავლილი აქვს, თუ უკვე დასკვნა არსებობს. ხა და შეესწავლილია. რატომ არ აქვეყნებს, რატომ არ დგას ამ პოზიციაზე კომისია სახელმწიფო? ამ შემთხვევაში იზიარებს და ემორჩილება საპატრიარქოს პოზიციას იმას დაკავშირებით, რომ ეს ნაგებობები არ უნდა დაუბრუნდეს მუსლიმ თემს. იმიტომ რომ შეიძლება ვარაუდებით არ ვისაუბროთ ჩვენ გადაცემაში პოს კომისიის წევრი მამუკა ვაშაყმაძე, რეალურად რა აკეთა 2 წლის განმავლობაში კომისიამ? შეისწავლეთ რეალურად შენობის წარმომავლობან ცდელობა თუ მაინც იყო ამის, ბატონო მამუკა. ვიზუალურად დათვალიერება მოხდა და იყო ცდელობა ამ ყველაფრის ირგვლივ, მხოლოდ ამ მხოლოდ თუ როგორ შეიძლებოდა ამ პრობლემის მოგვარება, მხოლოდ ამ მხოლოდ ბჭობა, საუბარი მეტი. ვიზუალურად რა მიზნით ათვალიერებდნენ შენობას? ყოველ შემთხვევაში ინტერესი გამოიწვია, რომ რატომ დაუპირისპირდა მუსლიმ თემს პოლიცია, აქედან გამომდინარე ეს დღესაც გამოსაძიებელია ეს საქმე და აქტიურად აუცილებლად გამოგამოძიებული, ამიტომ დაინტერესდა, რომ ეს მართლა იყო მეჩეთი თუ არ იყო. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს ნამდვილად თავისი ატრიბუტებით დაამტკიცა შენობამ, თავისი მიმართულებით, თავისი ქვათაწყობით, რომ ეს არის ნამდვილად მეჩეთი. და კომისიაზე აღიარებულიც იქნა ეს, რომ ეს ვიზუალურად არის მეჩეთი. რა შეიძლება ქვებს, რომლითაც არის ეს ატრიბუტიკა აწყობილი, ბატონო მამუკა, ამ ვიზუალურმა დათვალიერებამ მან შესწავლამ რა აჩვენა მართლა ტაძრის ქვებია? არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ისეა ნათალი და ისე ერთმანეთზე მოწყობილი ეს ქვები, რომ დანანგრევი შენობისგან აგებული არ არის. აი, ეს უკეთრო თქვენი პოზიცია თუ კომისიაში ნამსჯელი და გადაწყვეტილის ვიხმართ ახმაურებთ ახმაურებთ თქვენ? კომისიამ უბრალოდ აღიარა და თქვა, რომ თვითონ მიტროპოლიტმა სამცხე-ჯავახეთის ბატონმა თეოდორე აღნიშნა ის, რომ ეს ნამდვილად მეჩეთია, მაშინ არ დავოთ, მაგრამ ეს თითქოს ნაეკლესიარზე დგას, რის შედეგადაც უკვე მართმადებელმა თემმა აიმაღლა ხმა და გამოთქვა პროტესტი. ხო, თურმე ვილაიეთის დიდ დავთარში უნდა ყოფილიყო, არ აღმოჩნდა და ეს ასე გრძელდება. მართალია ჩვენ შორის უთანხმოება არის, ხედავთ უსამართლობას, მაგრამ ჩვენ გვაქვს დიდი ღმერთის იმედი და ჩვენი სამართლიანი მოწყობა. ეს ჩაგეკითხებით თუ შეიძლება, ანუ კომისიამ აღიარა და კომისიაში გაირკვა შესწავლის შემდეგ, რომ ეს შენობა არის ნამდვილად მეჩეთი, რომ აგებულია როგორც მეჩეთი, რომ არ არის აგებული ტაძრის ქვებით, თუმცა შესასწავლი დარჩა ის საკითხი, იყო თუ არა აგებული ნატაძრალზე. სწორად გავიგე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა ედგა წინ იმას, რომ ესეც შეესწავლა კომისიას? გნებავთ იგივე, არ ვიცი, ვიზუალური დათვალიერებით ან ექსპერტიზით, როგორც ამას? რატომ უნდა შეესწავლა ეს უკაცრავად? კომისიის საკითხი შეიძლება რა ადგილას, რა ფუძეზე დგას, იმიტომ რომ შევისწავლოთ, მაშინ უნდა ჩავყვეთ, თქვათ, ისევ მართმადებურ ეკლესიებს, ხომ არადგან დგანან მართმადებურ ეკლესიები, რომელიმე მეჩეთის, რომელიმე კათოლიკე ეკლესიის, რომელიმე სომხურ ეკლესიის ან წარმართული, თქვათ, ბომონის ადგილას. ასე მივა საქმე აბსურდამდე. ასე საკითხი არც უნდა დამდგარიყო საერთოდ, იმიტომ რომ ყველა გარეგნული თუ ისტორიული გარეგნული ასე ვთქვათ მონაცემით და ისტორიულ წყაროს მიხედვით, ეს არის ნამდვილად მეჩეთი აშენებული მუსლიმი თემის მიერ. ეხლა მაგალითად, აი მაგალითს რომ მოვიყვანოთ, ბათუმში მართლმადიდებელი ეკლესია წირავს ბათუმის კათედრალში, რომელიც ააშენეს 1905 წელს კათოლიკებმა. არც მართლმადიდებელი ქვები გამოუყენებიათ და არც მართლმადიდებელი წიაღიდან წამოსულა ფინანსები და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ მართლმადიდებელი ეკლესია დღესაც წირავს. აი, დავუსვათ საკითხი, რატომ? იმიტომ, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის და სახელმწიფოს დამოკიდებულება უმცირესობებისადმი არის დისკრიმინაციული, მარტივად რომ თქვათ. და არ ითვალისწინებენ მათ პოზიციებს, არ ითვალისწინებენ მათ ისტორიული საკუთრების დაუბრუნების აუცილებლობას და ამ უსამართლობას აქვს ადგილი. ეს არ ეხება მარტო ბათუმს, არამედ კიდევ 5 ეკლესია კათოლიკური, 6 ეკლესია სომხური, მათ შორის ერთი ახალციხეში, და იგივე ეხება ასე თქვათ
მეჩეთებსაც. კი ბატონო. 25-მდე მეჩეთია, რომელიც დასაბრუნებელია დღეს სახელმწიფოს მხრიდან ისტორიულ მეჩეთს გულისხმობ, რომლებზეც როგორც ჩანს მართლმადიდებელი ეკლესიას აქვს დამოკიდებული, რომ ეს არ არის მეჩეთები, არამედ ეს არის. თუნდაც იმ გადაწყვეტილებამდე, იმ პოზიციამდე მისულა რა პოზიციაც საბოლოოდ დღეს მდგომარეობით დააფიქსირა კომისიამ, რატომ დაჭირდა ეს პერიოდი და ეს დრო. ის მიზანი, რომელიც გასახადებული ჰქონდა კომისიას, რომ მას უნდა შეესწავლა ისტორიული წარმომავლობა ამ ეკლესიას, ამ მიზანზე უარი თქვა. ფაქტობრივად. უარი თქვა ერთი მარტივი მიზეზის გამო, ცხადია, რომ ეს მეჩეთი ნამდვილად არის მეჩეთი. და ეს იცის, ეს იმთავითვე იცოდა. ასევე თავზეზე უარი თქვა სახალხო დამცველის მონაწილეობას ჩართვაზე ამ კომისიამ, კომისიის მონაწილეობაში, ანუ დამკვირვებლად. ასევე უარი თქვა მუსლიმი თემის მოთხოვნებზე, რომ მე ჩავთულიყავი, მე მიმეღო მონაწილეობა უფრო სწორედ ამ კომისიის მონაწილეობაში. მონაწილეობა მიიღო რუსთან გოცირიძეს, მონაწილეობა მიიღო ნუგზარ პაპუაშვილს, ანუ მეცნიერს, რომელიც სწავლობს ამ საკითხებს, თქო. ანუ ობიექტური მხრიდან ყოფილიყო წარმოჩენილი ეს საკითხი. ამაზე ყველაფერზე უარი თქვა. სწორედ იმიტომ, რომ მას ეშინოდა ობიექტურობის, ხოლო იმის ნამდვილად არ ეშინია, რომ სამართველოზე მოახდენს გავლენას და იმ პოზიციაზე დაითანხმებს სამართველოს, რომელიც სახელმწიფოს სურს, რა თქმა უნდა, და ამას ახერხებს კიდევაც. ჩვენ ვხედავთ წლების განმავლობაში, რომ სამართველო რეალურად ყველა ფაქტობრივად გადაწყვეტილებას სააგენტოს ეთანხმება. სააგენტო მეორე ფარის შექმნილი ერთადერთი მიზნით, რომ მან გააკონტროლოს რელიგიური უმცირესობები, განსაკუთრებით როგორც მის მიერვე დეკლარირებულ მიზნებში იყვანს სტრატეგიის დოკუმენტში, რომელიც საბოლოო ჯამში არ გამოქვეყნდა, იყო ნათქვამი, რომ განსაკუთრებით საზღვისპირა რეგიონებში ცხოვრები უმცირესობები წარმოადგენენ არა ადამიანის უფლებების სფეროს, არამედ მათი პრობლემები წარმოადგენს არა ადამიანის უფლებების სფეროს, არამედ უსაფრთხოების სფეროს. აი აქედან ამოდის სააგენტოს, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება და მისი საქმიანობის ხასიათი ამით არის განსაზღვრული. რატომ არ იქნა ცნობილი, რომ ეს შესწავლილი იქნა და რომ კომისიას ჰქონდა უკვე გარკვეული დასკვნა, რომ ეს არის ნამდვილად მეჩეთი, რომ ეს არის აშენებული როგორც მეჩეთი, რატომ არ იქნა გაჟღერებული კომისიის მხრიდან ამის შესახებ ბატონო მამუკა? ეს მოგეხსენებათ, ჩვენ კომისიის ხდომის პერიოდში იწერება ეს ყველაფერი და დგება ოქმები. შემდეგ ამ ოქმებში ყველგან არის ეს მოხსენებული და ეს საბოლოოდ საჯარო გახდება ყველასათვის, მე მგონი, რაც ბატონო ბექამინიაშვილმა აღნიშნა სახელმწიფოსთან მიმართებაში. სახელმწიფოს აქვს თავისი პოლიტიკა, როგორც ჩანსა როგორც უყურებ და არის ამ ყველაფრის პასუხისგებელი. ჩვენ უბრალოდ თქვენი შეფასებით როგორია სახელმწიფოს პოლიტიკა? ეთანხმებით თქვენ ბატონი ბექას პოზიციას? ეხლა არ მინდა რომ გამოვიდე რაღაც ვინმეს ადვოკატი აქედან გამომდინარე, მეც მქონდა ძალიან ბევრი პრობლემი ძირითადად ჩემი მუფთობის პერიოდში მოხდა ეს ყველა, რაც თუ დავარქვამდი ამას ნამდვილად დისკრიმინაციას, ეს გამოსაძიებელია და გვპირდება დღესდღეობით სახელმწიფო, რომ ამას გამოიძიებს და ეს დაუშვილი არ დარჩება. და ამიტომ, როდესაც ამას თვითონ ამბობს და აღიარებს, ამის იმედი გვაქვს. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო თითქმის ამოიწურა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიკითხოთ რა ხდება დღეს მოხეში. გუშინ იქ იმყოფებოდა სამხრეთის კარიბჭე და როგორც ადგილობრივების პოზიცია მოვისმენთ, მათ არ აქვთ რადიკალური დამოკიდებულება და უმრავლესობა ეთანხმება ერთ-ერთ ვერსიას, რომ იქნას გამოყოფილი მიწა, სადაც აშენდება მეჩეთი. დღეს იყო პარასკევი, თქვენ ალბათ შეხვდით მრევლს, შესაძლოა ეს არისო გარკვეულწილად მსჯელობისთვის შეხვედრა, მაგრამ თქვენ ალბათ შეხვდით მათ, ესაუბრეთ რას ამბობენ ადგილობრივი მუსლიმები თქვენთან საუბარში, თუ ეთანხმებიან ისინი ამ შეთავაზებულ პოზიციებს და ვერსიებს? აზრთა სხვაობა არსებობს. დღეს ჩემი მრევლის ერთად მოხეში შევასრულე მეც ლოცვა, პარასკევის ლოცვა. ეს ჩემთვის ძალიან მტკივნეულია და ასე რომ ვთქვათ, ნამდვილად ჩემი სულის სიღრმეში, რწმენაში, თვალებით სრემლით ამომეს უშხადა ყველა ისე, ყველა მოწმუნე ისე იყო. თითქმის ყველა გულდაწყვეტილი იყო. იქიდან გამომდინარე, თუ გუშინ ასეთი პოზიცია გაჟღერდა, იქიდან გამომდინარე არის ასწასხოვობა, რომ თითქოს და ეთანხმებიან ახალი მეჩეთის მშენებლობას, მაგრამ თუ მათ როგორც ბათუმში მოატყუეს და არაშენდა, ავთქვათ, სან მანამ მილოცავენ ამ შენობის წინ, ამ შენობის ირგვლივ, სანამ ისინი აშენებულ შენობას ფაქტიურად არ დაინახავენ.
ისინი ფაქტიურად გაკეთებულს არ დაინახავენ აქედან გამომდინარე ეს პოზიცია აქვს და სიმშვიდეს ინარჩუნებენ, მაგრამ მათ უნდა თვალით უნდა ნახონ ეს აშენებული და უკეთესი გაკეთებული და ამ შენობის ბედზე უფრო მეტად ღელავენ, თუ ამ შენობას ქვა ისევ ჩამოუვარდა, ისევ არ იქნა დაცული, არ იქნა წმინდა ძეგლის სტატუსი მინიჭებული, არ იქნა სტატუსი მინიჭებული, თუ ეს თქვათ მეჩეთია და ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული, აზრთა სხვაობა არის აქედან გამომდინარე და ეს არ იქნა ასე ვთქვათ შენახული მომავალი თაობისათვის, თუ მომავალი თაობა ღმერთმა თუ ინება გადაწყვეტს იმას, რასაც ინებებს ღმერთი, ზუსტად ამ სიტყვებით შემოიფარგლება და აღელვებს დღევანდელ მუსლიმ თემს მოხეში, აღელვებს ამ შენობის ბედი ისე. და აი აქ ინახავთ. თუმცა თქვენ ერთ-ერთი როცა 1 დეკემბერს გამართება მომავალის ხტომა, თქვენ უნდა მოახსენოთ კომისიას ადგილობრივი მუსლიმების ასე ვთქვათ მიღებული გადაწყვეტილება შეთავაზებებზე. თქვენ როდის იმსჯელებთ ამაზე და როგორ ფიქრობთ, ანუ როგორც მივხვდით, უფრო უმრავლესობა უჭერს მხარს ტერიტორიის გამოყოფას და იმ ტერიტორიაზე ახალი მეჩეთის მშენებლობას. ფიქრობთ, რომ 1 დეკემბერს თქვენ ამ პოზიციას დააფიქსირებთ ხტომაზე? ჯერ კიდევ დასრულებული არ არის, მოგახსენებთ. ვცდილობთ, რომ მუსლიმი თემი იყოს შვიდად, როგორმე იქნას ლოსვის პრობლემა მოხსნილი, მაგრამ ჩემთვის ძალიან მტკივნეულია ამ მეჩეთის უარყოფა როგორც მუსლიმი და როგორც მუფთი და ასე ერთი ხელის მოსმით ყველაფერზე უარის თქმა. აქედან გამომდინარე ძალიან მიჭირს მუსლიმ თემთან დღეს მუშაობა, მაგრამ ნახოთ რა იქნება 1 დეკემბრამდე. ალბათ რას გულისხმობთ, აი ვიდრე ბატონ ბექასთან გადავალ მომდევნო შეკითხვით, რას გულისხმობთ, რომ თქვენ გიჭირთ მუსლიმ თემთან საუბარი? ანუ რა იგულისხმება ამაში? არ გენდობიან ისინი, რაზეც თქვენ ადრეც გაგიკეთებიათ კომენტარი და გისაუბრიათ, რომ თემია მუსლიმი თემი მეაღარ მენდობა და ასე შემდეგ. არ გენდობიან თუ აი რაშია პრობლემა? რატომ გიჭირთ საკუთარ მრევლთან საუბარი? იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი იმას, რომ არსებული მეჩეთი არ გადაეცემა და ახალი აშენდება. აი ზუსტად ეს არის, რომ კარგი იქნება, რომ არსებული გადაეცეს და ამიტომ იჭირს. კი ბატონო, თქვენ ბრძანდებოდით კომისიაში, თქვენ თუ არ დაეთანხმებოდით, ეს არ იქნებოდა კონსენსუსი და შესაძლოა კომისია ამ პოზიციამდე და გადაწყვეტილებამდე არ მისულიყო. რატო დაეთანხმეთ მაშინ კომისიის ამ გადაწყვეტილებას? შემოთავაზებას დაეთანხმეთ, გადაწყვეტილებას არა. ნამდვილად. არაფერი არ გადაგვიწყვეტია, შემოთავაზება არსებობს, შეიძლება ყველაზე კიდევ სხვა შემოთავაზებები არ არის გამორიცხული, არაფერი. აქედან გამომდინარე ჩვენ მუშაობთ და ასე იოლად გადასაწყვეტი არ არის. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ, ბატონო ბეკა, უნდა გააგრძელონ თუ არა მუსლიმებმა უკვე სამართლებრივი ბრძოლა ამ შენობისთვის? ცხადია, მუსლიმებმა და ყველა იმ კონფესიის წარმომადგენლებმა, რომელთა უფლებები ილახება და რომლებსაც სახელმწიფო ჯიუტად არ უბრუნებს საკუთრებას წლების განმავლობაში, ან ართმევს ამ საკუთრებას და გადასცემს სხვა ეკლესიას, ამ შემთხვევაში მართლმადებელ ეკლესიას, უნდა გააგრძელოს ბრძოლა სამართლებრივი მეთოდებით და ეს ბრძოლა დასრულდება უპირობო წარმატებით, რა თქმა უნდა. ჩვენი თქვენ სახელმწიფო მუსლიმების მხრიდან დისკრიმინაციულ მოპყრობაზე საუბრობთ და თუნდაც იგივე სამართლებრივ ჭრილში ბრძოლის გაგრძელების შემთხვევაში რა გაძლევთ იმის იმედს, რომ რეალურად დაუშვათ ეს ბრძოლა სამართლებრივი დასრულდება იგივე მუსლიმების გამარჯვებით? მაძლევს იმედს, რომ თუ კი ჩვენ ეს სამართლო ვერ გადაწყვეტს, ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლო ამაზე იმსჯელებს, რა თქმა უნდა, ობიექტურად, და ორი საქმე არის უკვე ამას დაკავშირებით ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში შესული საქართველოს მხრიდან. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, ჩვენი სირცხვილი იქნება, ჩვენი საზოგადოებისაც და ჩვენი სახელმწიფოსიც, უმრავლესობისა ზოგადად, რომ ჩვენი თანამოქალაქეები აღსარებლობის გამო განიცდიან დისკრიმინაციას. კი ბატონო, მოხეს თემა ერთ-ერთი საქმე, რომელიც საკითხი წლების განმავლობაში სტრასბურგის სასამართლომ, რომელიც უკვე წარმოებაში მიიღო, სწორედ ამ შენობის გამოშეკმელ კონფლიქტს ეხებოდა ეს საჩივარი სტრასბურგის სასამართლოში. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ მოგწანდით და ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი პოზიციები გაგვიზიარეთ. 1 დეკემბერს კომისია 12 საათზე გუბერნიაში, ახალციხეში ისევ შეიკრიბება. საინტერესოა, რა პოზიციას წარადგენენ
მოხედან მუსლიმები კომისიაში და რაზე შეჯერდება საბოლოოდ მოხეს კომისია. მე მომავალ პარასკევამდე გებშდებებით, გმადლობთ რომ გვიყურებთ და გვისმენთ. ის ვინც რადიო საშუალებით გვისმენს, დარჩით FM 97.5-ზე ნახვათ.